ჩვენახ შეგვიძლია უკვე სამი კვირის ანალიზი გავაკეთოთ საერთო 24 მაისი, როდესაც მეპირადად არ მოყვებოდი, მაგრამ დადასტურებული ინფორმაცია იმ შესახებ, რომ საოცარ სახლში პირველად მოხერხდა შეკრება მუსლიმანი მოსახლეობის, იყო ადგილობრივი მოსახლეობის ნაწილის, მცირედი, მაგრამ ნაწილის, თუ არ ვხდები თავად სოფლის წმუნებულის განცხადებით, ეს იყო 7 ადგილობრივი მოსახლე და მათ არ მიცეს ლოცვის საშუალება, მოსახლეობა მიუცვიდა. დარბია, ეს იყო შეგვიძლია ვიხმაროთ. ამის შემდეგ გვაქვს მეორე გამოსვლა 31 მაისი. მომდენო პარასკევი, როდესაც ჯუმაზე, ანუ პარასკევის ლოცვაზე არ მიცეს საშუალება რამოდენიმე სასულიერო პირს ჩამოსულიყვნენ და ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად შეესრულებინათ ლოცვა და ისინი სოფელში ზოგადად არ შეუშვეს და პოლიციის რეაგირება აქაც მსგავსად 24 მაისისა იყო ნულოვანი. ისინი მხოლოდ შემოითარგლებოდნენ კონფლიქტური მომენტების გაზავები და კონფლიქტური მომენტები, როგორც წესი იქნებოდა უმრავლესობის მხრიდან უმცირესობის მათ აგრესიის გამოვლენით და არაპირიქით. ხოლო დღეს მივიღეთ სიტუაცია, როდესაც სოფელში მოგვეცა საშუალება ჩამოსვლის და ნახეთ ადამიანები, რომლებიც აღარ გამოვიდნენ სალოცავად სწორედ ამ შიშის გამო, იმიტომ რომ მათი ძალადობის გამო არავინ არ დაჭილა ამ სოფელში, და მეორე ნახეთ ადამიანები, რომლებიც ადამიანი, ეგეც ბატონი სულიკო, რომელიც საათ ნახევარი ყავდა პოლიციას წაყვანილი, მოიყვანა და უთხრა, რომ ჰეა შედი ახლა სალოცავად, ფაქტობრივად ეს იყო პოლიციის ქცევა და მან ზღურბლის გადალახვა ვერ შეძლო სწორედ იმის გამო, რომ ის არის შიში და განცდებში. რა მოყვა ამ ყველაფერს, ყველა ჩვენ გამავნახეთ და თქვენს გავთ ამ შესახებ ვიდეო მასალა. ამ ხალხს მეხები, ამ ხალხს. ვინ არიან ეს ხალხი და სად იყავ? არ ვიცნო, რა ვიცი, ის არის. რა უნდა ჩაუჯექ და რა იმდეს? ვარაფერი არა ლოცვა და შესულიეს. ვინ არიან ეს ადამიანები? აქეთ რომ მოიხედოთ შეიძლება თქვენ თვითონ აიხსნეს რომ წაიყვანეს სახლი და მიიღვნენ აიხსნეს და თქვენ თვითონ ისქენით კითხეთ ვინ არის ვინ არიან რა გითხეთ და სად ყავდით ამ 1 საათის განმავლობაში წაყვანილი არა იქ სალაპარაკოთ ვიყავით გადასული ისა ლოცავთ რა თემაზე გესაუბრებოთ ან რატომ არ გამოდიოდი სანდერსთან თანამდებობა? დრასაპირებ დღეს იქნება როცა ჩატარდება პარასკევის ტრადიციული ლოცვა, თუ დროა მოიწურა უკვე. რა ვიცი, აგერ ხალხი და რა ვიცი, რა ვაკეთო. ვინ ხალხია? აგერ მოსახლეობა. და ეს წინააღმდეგებია ლოცვა ჩატარება. წინააღმდეგობა რა შუაშია კაცო, აგ ისე ყო და რა ვიცი მე რა. აი ახლა მოიყვანეს. თქვენ გარდა არის კიდევ იმ სხვა ვისაც ვინც ახლა შევა ფაქტი და არავინ არა. ანუ რა დაგიყვანეს პოლიცია? მიზეს ხო ვერ გიყრე, რა გიყრე? იმ კაც არაფერი არ უთქვენ და ის იმ კაც რომ დავლაპარაკებოდი სამომდოდა თუ არა სალოცავად. მეტი არაფერი. რომელ კაც? იმ კაც. პარმენს ეს ხლა. ეგ ხო მისადაც ცხადია. ანუ ბრევლი არ ყავს თქვენ თუ ანუ რატო ხარ? ბრევლი ყავს, მაგრამ აქ წინამდებობა რომ იყო იმის მენე და ისა. და არიან ეს ადამიანები აქ ამბობენ რომ არ არიან ფიზიკურად ადამიანები, ვინც ვისაც უნდა შეცვლა და ლოცვა.